ვულოცავ ყველას ევროპის დღეს. ევროპა საქართველოსთვის არის მომავალი. ევროკავშირი არ არის მხოლოდ ერთი რაღაცა უწყება, ეს არის ღირებულება. ჩვენთვის ეს არის ერთადერთი გზა. ევროპა არის ჩვენი სახლი, ჩვენი ცივილიზაციური ოჯახი. ამ ოჯახის წევრობა ჩვენი მუდმივი მისწრაფება იყო არათუ ათწლეულების საუკუნეების განმავლობაში. ძალიან მიხარია, რომ ამ ყველაფერს ჩემს ბიძაშვილებთან, ჩემს ძიმშვილებთან ერთად შემიძლია დავესწრო. აქ პრაქტიკულად სუფევს იგივე გარემო, რაც იქნება მთლიანად საქართველოში, როდესაც ჩვენ ევროკავშირში გავწევრიანდებით.